Não quero morrer. Não quero ser para Guti Vicente. Kofrin da Gana. Shvilo Kada, Akvodi. Saiko, mami. Shortar satsafide, Shvilo. Resa Kalakidana. Diavanova unda chamovide. Diavanova. Martelade. Ko, Shvilo, a satsafide, ahlo ikad. Ai, kordevi kargi. Vashkatsi gvezerdeba, Marta, vashkatsi. Magi imedimat. Senas halustedai. Видел Георга? Стали ба? И не пи ба всегда тварга да ги крия. А? Уй же бен терап. А. Па на обшвило сам. Ви го ги върга? Да. Слази мои тане. Дълз га фар. Хан тали о хан нехви о гави пълде да будит хвена. Нашему сказать, прямо ведьма. Лехи кико на чадат хоропс. Гармат сотелши. Ай, яка! Нигас не зовнаш. Рэш макеб мадага мунджес. Ман сайд ми хвалт. Верга да хвалт. Зидан мол варет. Зидан. Ай, я сенты свириды. А че, Дмитрияне? Ушли. Ва, чемия? Гауш, Шило, гауш. Расерчи. Ивану, как ты мне царь захват? Эраки тхозар гвасавли, ади, Ивану. Ивану. Дила. Дила. Ай, ай, ак. Ака. Ху. Ахвауди, турфа квет анав. Илкине картфелтм харево.
და შენ ქართველო სწავლითა სამშობლო გაახარეო. სამშობლო გაახარეო. მართლა გვასწავლი, დიავანო. გასწავლი. ყველას გასწავლი. მე კითხვა ისეთ ვიციგანა. აბა აბა ბატო. დაფიხრიჯე. კანარვი. აჩქარდა, უნდა ეთქვა, სიცივეს კაცი მოუკლავს და წყალი აგერ გორავს. ჩაწერე? აი, აი, ესე ჩაწერე. ეხლა, ატორმანაც. ჩაწერე, თორე მერე შანს მოგდებენ, შვილო. არ ჩაუბარებიან. აჰ, შანს მოგდებენ, თუ არა. ასეთი ცივი წყარო ეზოში მქონდეს და პური სულაც არ მიდა. ორი დღის პური გადახრჩა. ადამიანები არა ხა? ის ადამიანები, დასამ. არ დაგანები, თქვი გასაწყვეტებოთ ფენა. არ დამანებე? არა. ხელსაც ვერაფერს ვერ ახლებს. ერთი უყურია მასა. რა შრები შეიძლება? რა ხა? იასაულო, ეხლა უბძანე უკანვე შეიტანო, თორემ უფლის მადლმა. ეგეთო ხორბალი არ არის კაცო? როცა შენ წყაროში კალმახი მოშენდება, მაშინ უბძანებ. მაშინ მოგიკვდეს კიკოლა თუ. რა შუ კიკოლი? გაცინდილებენ კაცო. აი კარი. დაიცა კიკოლი. აი კარი. გაიფესპინო, ვანოს დაუცახე. იასაულო. ალაზე თუ ამ? ზაქარო! ამიში! მე შეგადარე უნდა და. აი დედასა! არზე გაუკარით ხელეთ, არზე! ეუჩვენებ მაგას! იასაულო! ნიკოლას უნდა დაღუპა! რა ვიცავდე ეგენ უახდენე! შენ ერთი ვერაც შევკრიბავ! სოფელი გადაიხდი! აა ხალხო! უსველი! ყველანი უსველი! ხალხო! აი დედა! ნიკოლი! ნიკოლი! ჯანად გეკეთე, ბრალი არაფერი. გასტი გაიერე. კიპოლი! ვაი მე შვილებო. мама, мамило, мама, мами. ვიქა. ისე გამოდის რომ სტუბრად მელოდებოდი, ჰა ბაბალე? მერე? მერე და ჩემი ჩინის კაცრა მასპინძლობა საგადრისი უნდა ჩემო ბაბალე, ხომე და ჩემო ღმერთმა. დიდხანს მინდა ითოცხლო ბაბალე, დიდხანსა. დაგიმარჯოს. იცოდ.
შვილი ვინო? კაცსა ელეინება. არამ ძალიან თორემ გიკოლას წაროში ჩავაციებდი. ჩემო ნიკა. არა მეთქი, არა. ჩემ წაროში მინდა. ჩემ ზედოში რომ მქონდეს მეთქი. ე ბაბალე, კეთილი კაცი ვარ, კეთილი. აი პრისტავს ხალხს დაუწერ, ნიკოლა გამოუშვი მეთქი. ავდილი საქმეროდია. შეიძლება თვე გავიდეს ორიცა. მაგრამ ნიკოლა აუცილებლივ დაბრუნდება. იქნებ სულაც არ გამოუშვა. დაასამო, ბაბალე. ნიკოლა ნათლი მამა. მირონი. ამიტომ არც უნდა დაეჭირა ნიკოლა. ეს წელიწად რომ იჯდეს მართა თავის კარმიდამოს არ მოკრილი. დადი ახლა პრისტავთან ნიკოლა გამოაშვებინე. გესმის, გახსნი, ხალხი მელოდება. ნიკოლა უსათუოდ უნდა გამოუშვა. ხო, მეტირაჯანია. ბაბალე, მინდა გაიგო, დაბრუნდება თუ არა შენ ნიკოლა. ხომ? მინდა, მაშაკა. მალე დაბრუნდება შენ ნიკოლა. სულ მალე, შილო. უიკა, ბაბალე, მართლა, როგორც მითქვამთ, ისე იქნება. მაგრამ დიდი სიფრთხილე გმართებ, შვილო. ავი სული შემოგჩვევია. ხიფათია მოსალოდნელი. დიდი ხიფათი. მერე, ბაბალე. ყველაზე უფრო ფრთხილად ჭიაგო კონა ღამეს უნდა იყოს. Gyorga! Kamut, yaga! Kamut! Gidi!
Mere, ვინც არის კარგი? ავისულები რომ თავს დაგვდიალებენ. Tiago Gonagames, რაც არ უნდა მოხდეს, ხალხი ყველაფერს ალსუს მიატევს ხოლმე. აი, ვინც არის კარგი, ჩემონიკა. რაც არ უნდა მოხდეს, ოიზა. ა, ბაბალე. Gona hame, bavi gad moh prindes moh kalsanam dakchavlepso. Jvari ki kolas karebs da avi sulis maharodelia. Shor sakaurobidon, shor! Vai, mishvilo, mishvelet, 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 mtriskar, mtriskar! Oi, ka, dami, ge, spalet! Шо, шо! Уйме, уйме! Суди махароделия, шин шевидет, шевидет. Ляхска атане швилу ек цхеули пшинвели ляхс. Ძია გიგო. მე ამას თან წავიღებ და ნახო, რაც დამაგრებს. კაჯან შილო, ვალისაფის ხომ ბევრი კაჯაჯი მოაგროვე, ხა? მე დადია დაქრომ, იმდენი კაჯაჯი მოაგროვეს, რომ გონი კლავაც გიყოს. არა, აკათო. მოდი. კლავიც არა მოგახსენოდა. მოდი აქ შილო. ხვალ ჩვენს კარზე ყველაზე დიდი თეთრი უნდა ერთოს შვილო. ჩვენ კენებიან სამდენი რომ დაიწვა, წელსაც რომ დაიწვას დედი. ფრთხილად უნდა ვიყვეთ და არაფერიც არ დაიწვეთ. ეხლა რა არის სულაც რომ არ დავარდოთ? მართლაც რა თვანთებთ ხოლმე, ხა ბაბო? იალბუზის მთა, ხომ გაგიგონია შვილო? დაიწვა ბაბო, აი ბრუცებ გელატრობეთახია. აი მთაზე ღამე ქაჯები და ჭინკები ქორწილს მართავენ ხოლმე, შემდეგ სოფელს დაერევიან ხოლმე და რომელ კარზე და ცეფლს არ ნახარენ, იქ შეიხიზნებიან. მერე რა ხიზანენ? მერე ბავშვებს დაერევიან ხოლმე. ნუ, ბაბალე, ქა. ანავეთნავად შენის თანაპატარებ საქაჯან, ღამე წაიყვანებენ მთაზე, ხარშავენ და შჭამენ. Ich hab's
ვინც ნახავ, ცოცხალი აღარ ჩებაშვილო. იქ სიგარბონია, დიდთავა და ბანჯგვლიანი არიან. ჩემთან შეშმაკის კერძო შენა. ნუ გეწყინება ბაბალე, ბავშვი ფიყვია. თუ ხარება ჭკუას დასწავლი. ბანჯგვლიანები. დიდთავა. ქუთან. Ger Adria. რო ჩამოძრნენ ქაჯები. Thank you.
ბალანს რანუას უსწავლებიან. ეხლა დამუჯეთ ეგ ბიჭი თორემ. ზათა ეს. ზათა ბატონო, დღეს ჭიაკოკონობაა. თანაც თქვენი წყალობით კიკოლა დაბრუნდება და რათ არ უნდა ვიმღეროთ? ხა. ვეყოფა სულ ტირილი კაცო. მართალია, შვილო, მართალი. ხმამაღალანთ ბანუავ, ცოტა ხმას დაუწიე თორემ, მე ვიცი შენ. ერია. ნათქვამია. ვიციო გვარზე ხდის. მე ხმამაღალანთ ბანუავარ და რა ვქნა. არა ვთქვა ხალხო, ა. მე ჩემს სამყაროსო მამაროსო მე ჩემს სამყაროსო შენი ქაჯა არ ველოდი შიშარა ყოფილხარ ბიჭო დედა შიშარა მე დედა მაინე ქაჯანა
וואי משילו, רב פנחם, וואי שמסדת השילו, שילו קג'ה, משילו. קג'ה, מהו? וואי נה. Babale modis, gadare khalkho. Babale gadare khalkho, babale. Babale, sheni dirime mishvele rame, babale. Dave gube. Vay mishvelo. Maita. Ha? Fali. Fali. נחשיבי. דנה. Чемиш, где на твоем стед? Чеми бити, а? Когда таха? Ажа! Мои мешило, Краджана. Vaj šeste da sta švilo? Tamo mđe buna. Avi suli da semija. Avi suli. Uilija! Davide, tike bo, davide, dođe na ljena. Bik, ava, pa, priđo. Sajt mi niha. Uilija. Tamo mđe u bne bodi. Арда ми джерет да бабшит да губет. Натли, рава ме швелебаку. Увечиния, Марта. Сати рои кнеба да ге хмареби. Ули татки. Натли ева, мирвон. Камишви. Кемка се назад, камишви. Бавшеми Герис Эклесияши Тайхуаре Талоцават. Эвед Ред Герис Хац Манам, Танам Титон Аргетву и Тукан Задито. Мешило. Кадян, Тему Дамико. Navagalo chemo
გამარჯობათ ხალხო. დაგიბაცოთ კიკოლი. შვილო, დაბრუნდი კიკოლი. შვილო. გამხლევდი კიკოლი. ბედია შვილო. ბედ. როგორ გაახარებ საწყლებსა, მართალამის დარდს გადახვეს საწყალ. დარწაო, სანამ ეს მარჯვენა არ გამხმარა, მართა სადარდეველი არაფერი აქ ჩემო გიგო. გაგლესავდა გაყოდებ დადგარ ვიხარ, ბალღებო! ოი საბიჯო, ჩემი ქაჯანა სადარი, ხა? ქაჯანაი! აი, ქაი, ბანზე თამაშო! აი, გაგიკე! Daugari genes. Ingere kaja. Vai mamilo. Oi, ka, ki kali. გენაცვალოს, მამაი, შვილო, ჩემო ვაშკასო, შენი ჭირი. მართა, აი ვიცი იმედი მქონდა, რომ არ დაბრუნებული ხარ. მეც მქონდა მაგი იმედი. კიკოლი. რატომ ხმას არ იღებ, შვილო? ხაჯა! ma kajana sargaye karuto nivite tra todua mere chantrom damunide yorga video dado di video amor moya ხალხო,
ჩვენ იმედით ატოვებთ, ჩემ კარმი დამოსა, გავფრთხილით გეთახო. ვიგრი მუგავს კიკოლი, ისე მოუბლი როგორ ჩემსა. აბარა ვარ ძებნები, ისაკეში ო. დიევანო, მაშკატი უშველი ძრამეა. შეცულიო, აკი დიევანო მასკა, მეტი რა იყო, დანა ქადანა დამუჯებდა, ო. რაკუბო სავიჭედამ გარჩ. მამაღალანდ გვარი კი არ მოწყვეტილა. მივხედავთ რას. ადრიან თითქოს ძილს მისცემიანო. საჭიროა დიდი მოგუგუნესარი, რომ ხალხს ეს საუკუნო ძილი დაუკვდოს. კი, ზარები კი ბევრია, მაგრამ... ხო და, მეც მაგას ვიზახ ჩემონი. ცუდად რეგენ ჩვენი ზარები. ცუდად. ჯანა მაგას ვერასაა. მერტო შენიშვილი. ე მაგ, ნუ გადაერებ კაჯანას მაგიდან. ჰა? მამი? არა შვილებო, ეგენი ჩვენ უნდა ვატარო. ჩვენი ხვედრი შეიძლება. მერტო შეიძლება. ჩვენი ბოთვა ვედრე. გერის ხატო, შეიძლება ჩემი ლოცვა ვედრება.
გოშაკწონდა რასულელი ასაწალი კრავი თავში ხრჯობ უძლურნი ხართ თქვენ სვარტმა უფლისა ხანი გავიდა და ხატი კი არაფერს სამობს. ან რა სიტყვა? ბავშვები მეწოდებია. თიმშილი დახოცავ. და ეს სულ შენ ირჩევებია, ბაბალე. შეკუდიანო შენა. კუდიანო, ვიგემო. აბა რა მეთქმი. ხატი შენ არაგჯერა და ღმერთი. ეგ შენ ახარ თვალს მაქცი. და ასრევმა გოგრას და ბავშვებს ატყუებ დედამისაო. ეს მარტო დედამიწა, რომელზედაც ჩვენავს ცხოვრობდა, რომელზედაც შვილოს არ, მაგ შეგოგრაზე და სატახტო ქალაქი და მეფის სასახლე გვიჩვენო. ვიგ დედამიწა, ომ გაიყოთ. გიორგა, მოდი აქ. გვარდა გავიწყდა. აი, ეს ქალაქი. ეს ეცა პეტრებუ. ნეფი სასახლე არ აღჩანს. სასახლე არც უნდა იყოს. ო, ვარდა არც უნდა იყოს. არ უნდა იყოსო. დაი გერგე გადაიდეგო. დათაქცე. ობოლი. ობოლი არა, ტოროლა. შემსაც ვაჭმევ და შემსაც ვაჭმევ. შემსაც გუარა. იცი, ეხლა გიცრომს ხალხი. ალხო. მაგის დედა მიდა დედა. ხემტიფეს ადგილი არ აქონიათ. დაიგწყობეთ ესა ხალხო. შენ უხემწიფოდ მართლა არ გამოდგები. მე კი აბა რაში მჭირდება. ხემწიფი არ გვინდაო. ციმბირით აქე დაგჩება, შვილო. აქებირა! აჩვა! ეს ბრისტავს. ესეც იასაუს. აქ ყველა ფერისტერია. მე დაუმატე. უში შენზე არა. ვაი, ჩვენზე და ფასწევს ხე? ზე კიდევ? ხემწი ასაც მოუნდა მეც რამე. ჰიჰი. აბა. აჩ, აჩ, ელირო. მაშასე, მამა გალა ანთვანუა. ვაჩუ, მოგივიდა. აჩ, აჩ, ვილა. აჩ, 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 იორიო დეტღიური აუღებელი დახჭა. სახლიც უპატრონო. ე, ჩემი ცოდვით სავსე ხატიც რომ არაფერს ამობს. ხვალ რა უნდა ვაჭამოთ ბავშვებს, მართა? მე აქედან არც ასწავალ, გესმის? სასხვარი და? უნდე, ხა. ნი საგმართე, არფეთ. წმინდა გიორგი საგმართე,
გმართებ, ჩემი გმართებ, ყველას გმართებ, შეგაჩვენებ წმინდა გიორგი, შეგაჩვენებ! რატო, დედი? მართა, უნდა წავიდე სოფელში, ფული ამოვიდა. კარგია, და. ჭკვიანად იყავი, ჩვილებო. ხაჯა, გენაცოლოს მამა, შვილო, ჭკვიანად იყავი. ჩვენა დედი! ბავშვებს მოვარე, მართა, ბავშვებს. ამათი ჯავრი ნუ გექნება, ნუ. Deri Homaran, Akmain Sardaget Gomeva, Avisuri Shemok Chevi Ashvilo, Argagahare, Igori! Ach, Gott, der Feier, mein Gomeski, Igori! Ojachi, Argabuko, Ojachi! Tuga, geht, wo Argin, du den Arachmetal, Nikato! Sieger mir auf Chavalier, da, Mena, Neba, Natsni! ნეტა ივანუ ამაინც იყო საქა, მირჩევდა რას. მართა გამარჯობა. გამარჯობა. აი რეგეთა. კარგია მოხედი ვანის გავგიჟდეთ აქ. ამოედი გვალი გადავიხარ. აქედა უნდა წაგიყვანო მას. უი ქალა, მაგას ნუ მეტყვი, არ გამაგონო. მარ როგორ გინდა რაც. იქ კიკოლა კარმინდა მოსახილის. დათმინდა რამეო. ოჯახს გინდა დაღუპო. კაჯენასაც უნდა დაღუპო. ხოდე ეკაჯა. Başta musluk indi ha kaca? Gargi esti baş hepsini omi gizli. Zamo şilo. Zamo gine atfal ustede. Kato! Koko! Ginda o Giyoki, babut kacana zamut giyena da, tu ginda, ne tamam unge? მლოცველის დაყვანა როგორ შეიძლება გეთა? ვინ იცის რა მოხდეს? ვინმე გაბედული პატარა ბიჭი მაშოვნია. აი ამ სარკმლიდან ჩავსვამდი და ხატის უკანიდან დავაძახებინად. წაკი, წაკი თუ. მერე მაგით რა გამოა გეთა? რა და ქაჯანას და იმის დადასებულებად ხატმა დაიძახაო. სოფელში მაინც წამომყვებოდ. ეგ ცუდი აზრი როდია გეთა? ჩავიდეთ სოფელში. იქნებ ვინმე ვიპოვოთ. წავიდეთ, წავიდეთ. ხა
Oh,
გიგოლი, თავს გაუფრთხილდი. თუ ხათრი გაქვს, ნურაფერსებ. ქაღალდები წამოიღეთ, ქაღალდები. Что она за штуковина такая? Бумаги заберите, говорю, бумаги. Слухаю. Дурак. Хача, Като, моди так. Ай. Ис дедамиц айгет. Ткэнту смичу кебия. Каргат моуарит. Цатит. Вано! Плачут, друг, плачут, но будут смеяться.